ამდენი წელია ცენტრი გვაქვს და არასდროს პრობლემა არ გვქონია. აი ჩაქვის ხალხი, ყველა ერთმანეთზე უკეთესი ხალხია. აი შენნაირი პატარა ბიჭები, ერთი 20 დღის უკან ვიყავით ჩვენ წასული. შენნაირი პატარა ბიჭები გაქცეულან მოუკრეფიათ მანდარინი, ჯერ არ იყო მანდარინი მოსული და ესე, აი ესე გაუკეთებიათ, ასე დაუყრიათ მანდარინი და ესე მოქონდათ ჩვენთან. უყურე როგორ არის გიო. აი ესეც არის სტიმული. ეს ადამიანს გაგიხარდება რა ასაკშიც არ უნდა იყოთ, ხო? ნამდვილად, ნამდვილად. აი გიო, შენ პატარა ბიჭი ხარ, მაგრამ ეს დღე ყოველთვის შენ ცხოვრებაში დაგამახსოვრდება და დაიმახსოვრე ერთი რამ, რომ შენ პირველად 10 წლის გიო, აი რა ვაჟკაც ბიჭებთან დგახარ და რა ბიჭებთან გაქვს მეგობრობაც, მაკაცობა, ურთიერთობა და ესენი ყველაფერს გასწავლიან. დათო, ჩვენ ვიწყებთ ახლა ავტომობილების გარეცხვას. დიახ. და აჭარისკენ ჰერი, ჰერი, ხო? დიახ, მოვაწესრიგებთ ავტომობილებს და მივდივართ ჩაქვში. ჩვენ აქედან ძალიან ბევრი ავტომობილები გვეყიდებოდა და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ბათუმის ცენტრიც გაგვეკეთებია ძალიან მაღალ დონეზე, ევროსტანდარტებით არის გაკეთებული, ძალიან დიდი ცენტრია, თბილისის და ქუთაისის ცენტრის ნაკლები არ არის და რა თქმა უნდა, გიო, მე და შენ უნდა წავიდეთ და მეოთხე ცენტრი, თორე ჩვენ საწყობები კიდე სხვადასხვა ადგილებზე გვაქვს. მეოთხე ცენტრი აუცილებლად იქნება თელავის ცენტრში. თელავის. მოდი, კიდევ ერთჯერ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ, ვინმეს კი არ გაუკეთებია რემონტი და ან ვინმე კი არ აკონტროლებდა, აი ეს ბიჭები მიდიოდნენ. სული და გული აქვთ ამ ბიჭებს ჩადებული. და როცა შეგიკითხებიან, ვინ არის შენი მეგობარი, მე ვეუბნები, ჩემი მეგობარი არის გიო. ხო? ჩემი მეგობარი არის გიო. ჩემი მეგობარი არის მერაბი. ჩემი მეგობარი არის ზვიადი. ჩემი მეგობარი არის შალვა, ჩემი მეგობარი არის დათო. უყურე რა არის. ჩვენ მთელი დღე ერთად ვართ. მე არ დავდივარ გალსტუკებით, გალსტუკი ბევრი მაქვს. კი. მაგრამ არ დავდივარ, რატო იცი? მე ამ ბიჭებს შრომას ვაჩვევ. აი ზუსტად ისე უნდა გააკეთონ, როგორც მე წარმომიდგენია და ამიტომ ყველა საქმე გამოგვივა. სხვანაირად საქმე არ გამოვა. თუ დაგეძინა, საქმე არ გამოვა. ცოტა ადრე უნდა ადგე და გვიან უნდა დაწვე. ძილის დრო არის. მძინარა კაცი ბიზნესს ვერასდროს ვერ გააკეთებ და მერე არ უნდა იძახო იმას აქ და მე არა მაქვს. ერთი რამ იცოდე შენც და ამ.